განაგზობთ გამოშვება სახელმწიფო კანცელარიაში მოქმედ და მომავალ ხელისუფლების წარმომადგენლებს შორის. შემდეგ მეორე შეხვედრა მიმდინარეობს. შეხვედრის დეტალებზე ჩემი კოლეგა ნოდარ ჩაჩუა ისაუბრებს პირდაპირ ეთერში. ნოდარ, რა განცხადებები გააკეთეს და თუ დასრულდა ზოგადად შეხვედრა? Diaktornike, șefedra სახელმწიფო კანცელარიაში უკვე დასრულდა. Șefedris დასრულების შემდეგ პირველი კომენტარები გააკეთეს როგორც კოალიცია ქართული ოცნების, ასევე ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებმა. დღევანდელი შეხვედრა კონკრეტული შედეგი დასრულდა. Მას შემდეგ რაც კოალიცია ქართული ოცნების ლიდერმა დაასახელა უკვე მინისტრობის 13 კანდიდატი, დღეს უკვე სამუშაო ჯგუფებზე და ამ შეხვედრებზე შეთანხმდნენ შეხვედრის მონაწილეები, შეთანხმდნენ რომ დღეს საღამოდან უკვე კოალიცია ქართული ოცნების მიერ დასახელებული მინისტრების კანდიდატები საკუთარ წარმომადგენლებს მიავლენენ კონკრეტულ უწყებას. Și matarek ne va trai în metafis concret ulicalam de boba, ada ASV, isini arda i kaoben, ada matarek ne va tara ne rigada, spate le bismi, le bisada, delegire bise sa de boba, isini ubrau, da, cu de bian procese, și ei stau lenda ca este tobe, nu stai bismu șa obas, da, mu am zade pe masuku, mama valim tauro, bistu, izgada sa bare, blat. Treset ga meore și hodra, național mozrau, bisarum adgen de tanci, în zilita dat vi sa obret. Tauro, bisgada, semis, sakit hebze, roborcici dres, coaliția cartul meu, ține bam, ramuat, hada, ministrobis candidatebi dres saramodan chven shevtaftit rom shedgeba komunikatsia mokmed ministrebsa da chvens kandidateb shoris aseve chveni gundis sva tsarmadgeleb shoris da dres saramodan daiqeba samushao protsesi rats gulisxobs imas rom qela saministroshi da amosvlobe uchebashi მიულენ ჩვენი წარმომადგენლები, ეს არ იქნება არანაირი ფორმალური სტატუსის მქონე ხალხი. ისინი არ ჩაერევიან არანაირი გადაწყვეტილებების მიღებაში, ისინი შეისწავლიან მიმდინარე ვითარებას თითოეულ სამინისტროში და უწყებაში, გაეცნობიან კადრებს, გაეცნობიან საბიუჯეტო საკითხებს და მომდევნო ორი კვირის განმავლობაში ეს ხალხი იქნება ამ სამინისტროებში ჩვენს წარმომადგენლებად. ვარა კიდევ მეორე, ყოველგვარი ფორმალური სტატუსის გარეშე. ბიძინა ივანიშვილის და მიხეილ სააკაშვილის შეხვედრა ასთან დაკავშირებით არანაირი გადაწყვეტილება მიღებული არ არის. Ჩვენ ამ თემაზე ვმუშაობთ, ასე რომ გამორიცხული არ არის ეს შეხვედრა მალე შედგეს. დღეიდან იქნება პირველი სატელეფონო კომუნიკაცია, რასაც მოხდება შესვლა, გაცნობა. Zogs amis projects mxteba dges zogshi khvale individualorat gadaqdeba laparaki ak kholoda kholod gatsnobaze rom rodesats miva akhali mtavroba zustad vitsodet rastan gvaksakme ra problemebs vejakhebit da shesabamisat ak arari laparaki chanatsulebaze dgeidan arari laparaki gadaqpetlebebis migebashi charevaze zari gatsnobiti jgupebi ari zalyan individualuri sia gadavezi zogshi shemtkhovashi arian ministrobis kandidatebi zogshi shemtkhovashi arian mati tsarmomadgelebi qela individualurat tsvet samsaki მოქმედი ხელისუფლებისა და საპარლამენტო არჩევნებში გამარჯვებული პარტიის შეხვედრის ერთსაათიანი შეხვედრის შემდეგ, რომელიც დახურულ კარს მიმდინარეობდა, კომენტარები გააკეთეს ასევე მოქმედი ხელისუფლების წარმომადგენლებმა. დღეს კიდევ ერთხელ აღნიშნეს, რომ მეორე სამუშაო შეხვედრაც, ისევე როგორც პირველი, იყო საკმაოდ კონსტრუქციული და ის მიმდინარეობდა საკმაოდ საქმიან პირობებში. დღეს იქნა შეთანხმება ყველა დეტალთან, დღეს უკვე შეთანხმდნენ ყველა დეტალთან დაკავშირები. დღეს ასევე საუბარი ეხებოდა და შეეხო ასევე პრეზიდენტ სააკაშვილისა და ბიძინა ივანიშვილის სამომავლო შეხვედრასაც. Საკითხთან დაკავშირებით კონკრეტული გადაწყვეტილება მიღებული არ არის და ამ და კიდევ სხვა თემებთან დაკავშირებით უკვე სამომავლოდ გამართება კონსულტაციები. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ მოქმედი ხელისუფლების კომენტარები, რომლებიც შეხვედრის დასრულების შემდეგ გაკეთდა. თქვენ მოგეხსენება თუ დღეს გამოცხადდა პარლამენტის საპარლამენტო არჩევნების გამარჯვებული პარტიის მიერ მისი მომავალი კაბინეტის შემადგენლობა, მისი ნაწილი, დიდი ნაწილი და შედგება კომუნიკაცია დღეს მომქმედი აღმოსავლური ხელისუფლების ხელმძღვანელებსა და შესაბამის ასე წარდგენილ კანდიდატებს შორის მიმდინარე ყველა მნიშვნელოვან საქმეზე იმისთვის, რომ მომავალ მთავრობას ჰქონდეს წარმოდგენა იმ პროცესზე, რომელიც ქვეყანაში მიმდინარეობს, ამა თუ იმ უწყებოს შიგნით. ეს მნიშვნელოვანი იმიტომ, რომ მუშაობის შესრულება ახალ მთავრობას ჰქონდეს უკვე ინფორმირებულს მიმდინარე პროცესებზე. ამ ქვეყანაში იყო წლების განმავლობაში ტრადიცია, როცა პოლიტიკური ოპოზიცია დანიშნვის ან დასახელების პირველივე დღიდან იწყებდა პერსონალურ თავდასხმებს რომელიმე კონკრეტულ მინისტრთან დაკავშირებით. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ უნდა გავუსმინოთ მათი ხედვები, რა თქმა უნდა, დარწმუნებული ვარ იმ კანდიდატებზე, რომელიც წარმოდგენილია, რომ ეს ხედვები იქნება განსხვავებული ჩვენი პოლიტიკური შეხედულებებისაგან, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ რაიმე ფორმით რომელიმე მინისტრთან მიმართებაში პიროვნული ასე ვთქვათ შეფასებები უნდა ვაკეთოთ. ეხლა ჩვენ მოვისმენთ საქართველოს პარლამენტის შესაბამის კომიტეტებში მათ ხედვებს, მათ წინადადებებს და ამის შემდეგ გავაკეთებ დასკვნას.
Dacă rogos cu unul cu moismia, opoziția și cu opinia națională urmează mozdrava, dar el odată ministrul vizează să cele bune ministre vizează Jordan, care trebuie să dăm de bun mat pirul, n-a bine vizează mișcăm de gă, că trebuie concretul ușe, concretul ușe pasă pe stavat ministrul vizează mat mușa, obașa n-a câștigat de bitcolo. Își adamia ne birom le bitcoin, dresaga modern mivlen, sam ministrul obșida, sam ministrul obșii imiz nitrom gaiet, non situația, să dăm de bun cu ministrul da, cu drumi car să bulim domare oba, uricuiriz gând molubași, mai am de sănăm parlamentul și ecribe bădă parlamentul da, care trebuie să cu axal ministrul mai de imușaul benda informația supe momoval ministru sta momoval ministru cabinet smiat odeben samușaul jgupi șehol de state alebi nodar ceea ce am găguat.